ექსტრემალური ჯიპტური ელკანას მიერ გამოცემული ახალი ტურისტული რუკის პრეზენტაციას ეძღვნება. მარშრუტიც ამ რუკის მიხედვით დაიგეგმა. ტუროპერატორებმა ის ადგილები უნდა მოინახულონ, რომლებსაც გზის უქონლობის გამო თითქმის არავინ სტუმრობს. სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტთან ერთად ბიომეურნეობათა ასოციაცია ელკანას სამცხე-ჯავახეთში ექსტრემალური ტურიზმის დანერგვასაც აპირებს. საკმაოდ საინტერესო ძეგლები არის მიმოფანტული ჯავახეთის სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე. აი ასეთი ტიპის გასვლები, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ, ეს ჯიპტური, ხელს შეუწყობს ამ ძეგლების პოპულარიზაციას. ქართული ოფროუდი სახელად აღმოაჩინეს სამცხე-ჯავახეთი 2000 მეტრ სიმაღლეზე 2 დღე გაგრძელდა. ეს ხიბლი ქართულმა და უცხოელმა ტუროპერატორებმა თავის თავზე გამოსცადეს. შტეფანი საქართველოს ტურიზმის ასოციაციასთან თანამშრომლობს. სამცხე-ჯავახეთში უკვე მეორედ ჩამოვიდა. ყველაფერს ფირზე აღბეჭდავს და შემდეგ ინტერნეტით გაავრცელებს. ასეთ მიუდგომელ ადგილებში მანქანით ორდღიანი მგზავრობა ტურისტებსაც გაუჭირდებათ. ამიტომ ტუროპერატორებმა პროგრამა არ უნდა გადატვირთონ. აქაური ძეგლების მცირე ჩამონათვალით საკმარისი იქნება, რომ სტუმრებმა სამცხე-ჯავახეთის სიმდიდრე შეაფასონ. ბიეთის, თისელის, ღრომას ეკლესიების, აგარის სამონასტრო კომპლექსისა და სხვა ძეგლების დალაშქვრის შემდეგ ჯიპების კოლონა უძველეს სოფელ საროს მიადგა. ქრისტიანობამდელი პერიოდით დათარიღებული ციკლოპური ნასახლარი ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებისათვის ყველაზე შთამბეჭდავი აღმოჩნდა. სამცხე-ჯავახეთში ვიყავთ რამდენჯერმე, მაგრამ აი ყველანაირ ზღვარს გადასცდა ის, რაც დღეს ვნახეთ. ეს სოფელი სარო და ნასახლარი არის არაჩვეულებრივი და მე ვფიქრობ, რომ ტურისტულმა კომპანიებმა აუცილებლად უნდა შეიტანონ ეს თავის გეგმაში. ორი დღის მანძილზე სამცხე-ჯავახეთის ღირსშესანიშნაობების მონახულება, კომფორტულ სახსასტუმროებში ღამის გათევა და ექსტრემის განცდა 4 ტურისტს 120 ლარი დაუჯდება. სამცხე-ჯავახეთის ახალი ტურისტული რიგის შეძენა კი ბალე ყოველთვის შეიძლება.